სტუდიაში შემოგვერთდა ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი ქალბატონი მანანა ტაბიძე. მოგესალმებით ქალბატონ მანანა. გელოცავთ დღევანდელ დღეს. თქვენს აგრეთვე და მთელ საქართველოს. ქალბატონ მანანა, ძალიან საინტერესო თემაზე გვიწევს დღეს საუბარი, ეს არის ქართული ენა და თბილისის იერსახე. პირველ რიგში მინდა გთხოვოთ, რომ თავად დააკავშიროთ თქვენ ეს ორი რამ ერთმანეთთან. ჩვენ არაერთხელ მოგვისმენთ თუნდაც ამ სტუდიაში ძალიან ბევრჯერ გვისაუბრია იმ პრობლემებზე. ერთი პარალელი შემიძლია გეორი, ორია დამახინჯებულია ძმა. ორია დამახინჯებულია, კი. და ხშირად გვისაუბრია ამ სტუდიაში თუნდაც იმ აბრებზე, წარწერებზე, რომლებიც თბილისში ჩანს და რომლებიც ძალიან გვაწუხებს ჩვენ, ან არასწორად არის თქვათ გამოსახული და ხშირ შემთხვევაში დამახინჯებული ქართულით. მინდა გკითხოთ, აი დავაკავშიროთ ეს ორიც ნება ერთმანეთთან და რა პრობლემაზე გვაქვს დღეს საუბარი. კი ბატონო, ახლა თქვენ თავად აღნიშნეთ, რომ ერთი ხშირად გვისაუბრია და ხშირად რომ რაღაც საკითხზე საუბრობენ, ეს ნიშნავს, რომ გახანგრძლივებული ტკივილია, რომელიც რაღაცნაირად არ განიკურნა. მე ვფიქრობ, რომ კიდევ ერთხელ ამაზე საუბარი დავუშვათ. ну вигацис дамокидებულებას მაინც შეცვლის ამ საკითხის მიმართ, თუმცა მე არ მინდა ვთქვა, რომ ჩვენი მსმენელების დამოკიდებულება ალბათ დიდად განსხვავებული ჩვენგან არ იქნება. უფრო მეტად ჩვენ გვაინტერესებს ადმინისტრაციული სტრუქტურების წარმომადგენლების დამოკიდებულება შეიცვალოს ამ საკითხის მიმართ. კიდევ ერთი სტიმული ქონდა ჩემ მიერ ამ თემის შემოთავაზებას, ეს გახლავთ გუშინდელ დღეს გუშინ ჩატარებული ღონისძიება, შეკრება საკრებულოში, ქალაქის საკრებულოს ინიციატივით, სადაც იყო საუბარი სწორედ აი ამ ქალაქის იერსახესთან დაკავშირებით და კერძოდ ამ აბრებისა და სარეკლამო დაფების და ბანერების თემაზე და აი ქართულად გაფორმების თემაზე. მინდა ვთქვა, რომ ძალიან კარგია ეს ღონისძიება, ძალიან ფართო საზოგადოება ესწრებოდა, ეს საზოგადოება სხვადასხვა დარგის, სხვადასხვა ძალაუფლებასთან კავშირის თუ საზოგადოებასთან კავშირის მაჩვენებელი იყო საკრებულოსი. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ამ საუბარმა კიდევ ერთხელ გამოავლინა, რომ მაინც და მაინც კიდევ არ არის ჩამოყალიბებული კაფეო პოლიტიკა აი ამ ქალაქის იერსახის ამ კუთხით მოვლის თვალსაზრისით. თქვენი რეპლიკაც ძალიან დროული იყო, იმიტომ რომ მართლაც დამახიჯდა ქალაქის და დამახიჯდა ქალაქის წარწერებიც, ქალაქის ენაც. და მე მინდა აღნიშნო, რომ აი ეს პარალელიზმი ამ სიმახინჯეში არის გარკვეულად ლოგიკური მაჩვენებელი იმის, რომ არ უყვართ ქალაქი იმ ადამიანებს, ვისაც ევალება ქალაქის მოვლა. ახლა მე და თქვენ რამდენჯერაც არ უნდა გავღიზიანდეთ, რომ სადღაც რაზვალი წერია. რამდენჯერაც არ უნდა მოგვეწონოს, რომ უამრავი ინგლისური წარწერის გვერდით, მაგალითად ქართული წარწერა არ არის, ან სომხური წარწერა და ქართული არ არის. მაინც არაფრის გაკეთება არ შეგვიძლია, თუ ახლა ინდივიდუალური ჩხუბის დონეზე არ დავიყვანთ ამას და არ შეუვარდებით მაგალითად პატრონს. კანონი არსებობს, რომლის კანონით იგზავნება. დიახ, კანონი არსებობს სხვადასხვა ტიპისა. მათ შორის ერთი არის რეკლამის კანონი, რომელიც ასე ვთქვათ, იძლევა უფლებას, რომ ესა თუ ის აბრა გაკეთდეს და ესა თუ ის რეკლამა გაკეთდეს. შესაბამისად, ამ უფლებაში არის მოთავსებული რაღაცა პირობები, რომელსაც ეს წარდგენილი განაცხადი უნდა აკმაყოფილებდეს, რომ დადებითი პასუხი მიიღოს. და აი ამ პირობებში ხომ არის სადღაც შესაძლებლობა, რომ ენობრივი პრეტენზიაც ითქვას. ახლა ქართული ენის შესახებ კანონი, რომელიც ვარაუდობენ, რომ კონსტიტუციას დაეხმარება, კონსტიტუციურ მუხლს ქართული სახელმწიფო ენის ფუნქციონირების შესახებ და გააძლიერებს ან დააზუსტებს ყოველ შემთხვევაში ზოგ მოქმედებას, ამბობს, რომ წარწერა უნდა იყოს, ესე იგი, სულ ცოტა თანაბარი სიდიდისა ინგლისურთან ერთად. ხა მე მინდა თქვენ, როგორც ახალგაზრდა თაობას და ძალიან დაკავშირებულს ქართულ ენასთან თქვენი საქმიანობით და ცხოვრებით, კითხოთ ასეთი რამ. აი ეს ინგლისურ ენაზე რომ წარწერა აუცილებლად უნდა იყოს,
თქვენი აზრით, საიდან გაჩნდა ეს მოთხოვნა? ანუ ჩვენ ყოველთვის გვყავდა ბოლო ორი საუკუნე უფროსი, რომელიც თავისი მეტროპოლიიდან შემოგვითვლიდა ხოლმე, რომ აი მაგათ რუსული წარწერა უნდა გააკეთდეს. აი ხოლმე მაინტერესებს, თქვენ გჯერათ, რომ სადღაც ვაშინგტონში ვიღაცა ზის და გვითვლის, რომ აუცილებლად მაგალითად საჩი ხირთმეს ინგლისურად უნდა ეწეროს, საჩი ხირთმე. თუ ჩვენ თვითონ აგვყავს გონებასა და სულში ვიღაცა უფროსი, რომელსაც ასე ვთქვათ ოფიციალურ ცენზორად აღვიქვამთ და მიგვაჩნია, რომ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ფუნთუშა გამოცხვეს ისე, რომ გარედან დახატულმა ფუნთუშამ უცხოელს არ უთხრას, რომ ეს შეგიძლია. ეს ფუნთუშა. ყოველ შემთხვევაში ორ ენაზე დაწერილი ვთქვათ აბრები კიდე მისაღებია, ვიდრე არა, კიდე მისაღები არის რასაკვირველია ისეთი ტიპის დაწესებულებებში, როგორც არის სასტუმროები, როგორცა, მაგრამ ვთქვათ უცხოური კომპანიების წარმომადგენელი ვთქვათ მაღაზია. მაგრამ ახლა ესეთი აუცილებლობა, რომ ყველგან იყოს ეს უცხოენოვანი წარწერა, ну, ვიღაცამ სადღაც დაწერა, იმიტომ რომ ამას ასრულებენ. ან ვიღაცამ ზეპირად მოიფიქრა, იმიტომ რომ მე არ ვიცი, არაფერს არ ასრულებენ ჩვენ სინამდვილეში და რაღაც მაინც ადამიანს ესრულდება აბსოლუტურად ყველა სოფლის მაღაზიის წარწერაზე, რომ თუნდაც მცდარი ინგლისურით არის გაკეთებული წარწერა. ეს ერთი. ხაჩერს მეტროებში ხომ არის რა ცხადებენ, ვთქვათ ქართულთან ერთად ინგლისურად. აი, ის უფრო შესაძლებელია, რადგან შეიძლება იყოს დაიკარგოს სადღაც, მაგრამ აი უამრავი რაღაცა არის ისეთი, რომელსაც არაფრად არ ჭირდება ინგლისური წარწერა. მაგათაც თბილისის საჯარო სკოლას აუცილებლად ჭირდება ინგლისურად რო ეწეროს. ხო, მე არა ვარ წინააღმდეგი ეწეროს, მაგრამ თვითონ ჩემი ინტერესი გაჩნდა, იმიტომ რომ მე იმ ადამიანებს ვეკუთვნი, რომელიც ოდესღაც მონაწილეობდა აქციაში, რომ რუსული წარწერები არ ყოფილიყო საქართველოში, მაგათაც ყველგან და რუსული არ ყოფილიყო პრიორიტეტული ან სავალდებულო დისერტაციის დაცვისას, წიგნის გამოცემისას. არ ვიცი, ხა მაშინ რომ გავისარჯე, ესე იგი ჩვენ მაინც ადამიანს რუსული მიმართ გქონდა ეს უცხოენის, ზოგადად უცხოენას. და მაშინ დომინირებდა რუსული, როგორც თქვენ აღნიშნეთ, და მაშინ რუსული. მაგრამ რუსული დომინირებდა, მე ვიცი რატომაც, პოლიტიკური თვალსაზრისით. კი, ამ შემთხვევაში არ არის ჯერჯერობით იმედი არ იქნება. აი, მე გითხეთ, რომ კი, არა, მეტყვია, რომ ეს არ არის, რომ ვიღაცა იქიდან გვიბრძანებს, რომ გინდა თუ არა უნდა იყოს. თუმცა, როგორც შემთხვევაში ეს აუცილებლობა იყო და მოთხოვნა იყო. ძალიან კარგი პასუხია. ახლა მე ასეთი კითხვა მაქვს, რომ თუ არავინ არ გვიბრძანებს, მაგრამ მაინც ვიღაცა გვიბრძანებს, ზუსტად გვეუბნება რა სიდიდის წარწერა უნდა იყოს ეს ინგლისური? ანუ ჩვენ თუ მოვიფიქრეთ. ჩვენ ვაჭარბებთ. ჩვენ თუ მოვიფიქრეთ. ვიღაცა გვიბრძანებს და ჩვენ კიდევ ამბობთ. ახლა შემდეგ არის საკითხი, რომ დონე. არა, მე მოვარესებ, მე გუშინ უფრო ვარესე ვნახე. კი. ესე იგი, ერთ-ერთ ტურისტულ კომპანიასთან გავიარე, არ მახსოვს რა ერქვა და წერია ინგლისურად. დიახ. იგივე სკალკი არის რაღაცა. ქართულად ჯეორჯიან ტრეველ რაღაც. ქართული ასოებით ხო? ხო. ეს კიდევ უარესი უკიდურესობაა. კი, თუმცა ახლა ამასთან დაკავშირებით გეტყვით, რომ არსებობს კიდევ ერთი კანონი, ეს არის სასაქონლო ნიშნების შესახებ კანონი, როდესაც თუ მაგალითად ეს ჯეორჯიან ტრეველ კომპანია მოიფიქრა და თავის დროზე ამ სახელით დაი პატენტა თავისი თავი დაირეგისტრირა და ქართული ვერსია მას იმ თავითვე არ ქონდა გათვალისწინებული, მაშინ საპატენტი მას ვარს ვერ ეტყოდა ამ რეგისტრაციაზე და შესაბამისად მას მარცხაც ევალება, რომ ზუსტად ის სახელი დააფორმოს, რომელი სახელითაც ის ფუნქციონირებს. ეს სხვა ამბავია თვითონ სარქმევს რატომ და როგორ. აი, სწორედ travel company-ს კიდე შეიძლება რაღაცა ვაპატიოთ, იმიტომ რომ მოგზაურობს და კიდევ ქვეყანათა შორის კავშირში არის. ძალიან ბევრია ესეთი წარწერა, იგივე ხა ვთქვათ United Colors of Benetton, ძალიან ბევრი წარწერა ბრენდებთან მივიდეთ. მე ვკითხე ჩემს კოლეგებსაც და ის ზოგადად მეგობრებსაც ლატვიელებს, რომ აი მათთან როგორ გააკეთდა ეს საკითხი და მათ მომაშველეს ბევრი მაგალითი მითხრეს, რომ თავისთავად იქ მოხდა ასეთი რამ. თვითონ ხელისუფლება და ქალაქის მესვეურები, ვინც თulis თავს მესვეურად, ესე იგი უგზავნიან თვითონ იმ ბრენდის ცენტრს, ასე ვთქვათ, პრეტენზიას და უბნებიან, რომ თქვენი ბრენდის სახელით აი ამ ადგილას არის ასეთი წარწერა გაკეთებული, რომელიც არ ითვალისწინებს სახელმწიფო ენის
მაგალითად მოთხოვნას და ეწინააღმდეგება ჩვენს კანონმდებლობას. ის ბრენდები ამაში ფულს იმ წუთში იხდიან და იმ წუთში ცვლიან და სახელმწიფო, ანუ მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია პოლიტიკური ასპექტი და არაფერი არ არის გადაიხადონ თუნდაც რამდენიმე ათასი არ ღირსეს, რამდენიმე ათასი ახლა ეს რაღაცა განათებული ფირმიში მოგეხსენებათ თქვენ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არაფერი არ არის, ოღონდ კი არ გაირთულონ მაგალითად პოლიტიკურ სივრცეში თავისი საქმე და არ შელახონ ამით თავისი რეპუტაცია. მაგრამ ახლა ჩვენთან როდესაც სამი წინ დაიყიდება და აწერია მაგალითად პიერ კარდენი, ახლა ჩვენ რომ პიერ კარდენის კომპანიას ბრენდს მივწეროთ, რომ თქვენი სახელით აქ ფრანგულად აწერენ და ქართულად დააწერეთო, ну ხა იმან ხო საერთოდ ასეთი არამის არსებობა არ იცის და ხომ გაანადგურა ესენი ასე ვთქვა ჯარიმები და სასამართლო საქმით. ამიტომ ამაზე ძალიან კარგად იმოქმედებს ეგ როცა ეტყვიროთ თუ თქვენ უახლოეს ხანებში ქართულ წარწერას არ გააკეთებთ, ჩვენ აი ასეთი გზით იმოქმედებს და მე თქვენ და პიერ კარდენი ერთად ილაპარაკეთ ერთმანეთთან. მაგრამ ჩვენ ამ ხერხებს არ ვიყენებთ. ანუ აი პათოსი მთელი საუბრის იყო რომ ამ ბრენდებს რომ არ ეწყინოთ არაფერი, ამიტომ ჩვენ სათითაოდ ხვდებით, წარმოიდგინეთ სათითაოდ შეხვდით თბილისში ყველა აბრის გამკრავს, თუ როგორ არის გამკრავს და მაშასადამე ვთხოვთ რომ იქნებ მათ ქართული წარწერაც გააკეთოთ. აი ხა მე გეკითხებით, ეს სახელმწიფოს თავმოყარე სახელმწიფოს გზა არის ამა თუ იმ გადაწყვეტილებისთვის? ანუ მიუხედავად იმისა რომ ეს მოწადინება არის და მიუხედავად იმისა რომ მეც მომხრე ვარ, რომ რასაკვირველია ადამიანები ნებაყოფლობით სემდენ პატივს ქვეყნის ენას, მაინც რასაკვირველია ზოგ შემთხვევაში უფრო მკაცრი შეიძლება იყოს და ეს არ არის მაინც და მაინც მარტო ფულადი მუქარა, იმიტომ რომ ფულადი მუქარა დამამცირებელია ქართული ენისთვის, თუმცა უფრო დამამცირებელია ის, რასაც ჩვენ ხედავთ ქალაქში. აი შენ რა თქვა ერთ-ერთმა ფოტოხელოვანმა, რომელიც იყო მოწვევა ჩანადირი, არა, რომელიც Facebook-ში ძალიან იცავს ქართულ ენას. და აი მან კარგი მაგალითი მოიყვანა, რომ მე სტუმარი მყავდა გერმანიიდან, რომელთან ერთადაც ვიარეთო ქალაქშიო, მათ შორის რუსთავაზე, ეს ყველაფერს ფოტოებს უღებდაო და მე Facebook-ზე გამოალაგა ეს თავისი თბილისური შტაბეშტილებები და მე მივხვდიო რომ ის თბილისში არისო, იმიტომ რომ რუსთაველის პროსპექტის მაშინდელი ასე ვთქვათ იმ მომენტისათვის წარწერები, ახლა რუსთაველის პროსპექტი სწორად თქვა ძველი თბილისი არ არის, რომ მიუთითებდეს რომ რაღაც კოლორიტულ ქვეყანაში მოხდი. ეს არის ჩვეულებრივი ევროპული ტიპის, ასე ვთქვათ, ქუჩა. და ესეთი რაღაცა თბილისში ხართ ბუდაპეშტში ვერ ხართ. ახლა თუ წარწერაც არ არის იქ გაკეთებული რომელიღაცა ქვეყნის, ახლა რანაირად უნდა მიხვდე? ნუ ახლა რუსთაველი სწორედ გარემონტებულია და მართლა შეიძლება ბუდაპეშტში ნაგერიოს და ამიტომ გამოდის რომ აი ეს შტაბეშტილება ესეც გასათვალისწინებელია. ახლა მე ეს ყველაფერი იმიტომ გითხარით რომ ის თაობა, რომელიც ამ რუსული წარწერების მონური მორჩილი იყო და გარკვეულად ის სწორედ თოფის ქვეშაც იყო მორჩილი და ეს საპატიო ამისთვის, უკვე გაილია ის თაობა, დღეს არაფერს არ წყვეტს. ანუ საკითხებს წყვეტს თქვენი თაობა და თქვენზე უმცროსები და ცოტა თქვენზე უფროსები. ანუ ამ თაობის უმრავლესობა, ვისაც ესე ძალიან უნდოდა ეს ინგლისური წარწერები, ხომ წავიდა საქართველოდან ამ ინგლისურ წარწერებიან სამყაროში და ხომ არა სახელმწიფოსაც აქვს ცოტა დანაშაული ხალხო? აი მაგალითად, აი მაგალითად, მაგალითად როცა დაუშვა, აი ხა გეტყვით, სახელმწიფო თქვენ ხართ, სულ მომყავს მაგალითად როცა გოგაყვა ჩანადირი ამ თემაზე საუბრობთ, სულ ერთი ძალიან ნათელი მაგალითი, ხილული მაგალითი, როცა დაუშვათ კერძო კომპანია აწერს რაღაცა საჭი ღირთმეს ან რაღაცას გასაგებია და დაიხაზა თბილისის ქუჩებში და თავისთავად კარგად გამოიღო ავტობუსის ხაზი. დაწერე ინგლისურად ბასლა. Line bus. და არ ვიცი მე გამოვედ, მე მოქალაქე მკახა მიქიოჩუმ და არ ვიცი ინგლისურად კითხო. არ შეიძლება ქართულად დააწერო?
აი რატო ხდება? ეს ხო ის არის? ეს ყოველ კერძო კომპანია. ეს საჭრელდა ინტერნეტი აი ამ ფოტოებით. რა უბედურება, რა წამხედულობა ამისთან. ფოლოთ ინგლისურად. გავიგეთ, რომ კარგია ტურისტები და უნობცეთ პატი იმანაც გაიგოს ეს არის. მაგრამ ქართულოთაც რომ დაიწერო. თანაც ეს არის სხვათაშორის იმ მერია აკეთებს ამ ყოველთვის, სადაც გუში ყოფილა ამ თემაზე შეხვედრა. საკრებულოში. აა საკრებულოში. ხო, ნუ ყოველ შემთხვევაში აწუხებთ, მაგრამ ისეთ როგორ არის ინდივიდუალურად ყველა ისეთია როგორც ჩვენა ვართ, მაგრამ როდესაც ინდივიდი პლუს მოხელეა, ის უკვე აღარ არის ინდივიდი ასეთ საკითხებზე მოქმედებისას და პასუხს აგებს, ვიღაცა აგებს ამაზე პასუხს. ახლა ვიცით რა არის, მე სულ მუდამ შეშფოთებით ვუყურებ უკვე არა იმ თაობას, რომელიც გარკვეულად ამ ნიჰილიზმით თუ რაღაცით უცნაური გახდა, არამედ გასაზრდელ თაობას. ახლა გასაზრდელ თაობას მიაჩნია ინგლისური ასოები უფრო ლამაზ ასოებად, ვიდრე მაგათ ქართული ასოები, იმიტომ რომ ქართული ასოს სილამაზე ეს არის, ნუ თქვენ მოგეხსენებათ რა სილამაზეც არის, მაგრამ აღარ ჩანს, იმიტომ რომ ჩვენ არაჩვეულებრივი მხატვრები გვყავდნენ, გრაფიკოსები, რომლებიც კალიგრაფისტები, მაგრამ თვითონ მხატვრები, რომლებიც კანბანის მხატვრულ შესაძლებლობებს, ასე იგი ძალიან ბევრნაირი ფანტაზიით აჩვენებდნენ, აჩუქურთმებდნენ. საერთოდ ეს არ არის გამოყენებული. და არის ეს რაღაცა ცივი გამოყინული ლათინური, ასე ვთქვათ, ასოები, რომელიც გულთან არ მოდის და რომელიც აი ბავშვის ფანტაზიას რასაკვირველია ვერ ასახავს. საჩერის ქალბატონმა დასრულდა ჩვენთვის განკვეთილი და კარგი თემისკენ გვიბიძგეთ. ვფიქრობ, ძალიან საინტერესო იქნება ერთ დღეს გვესაუბრა დამწერლობაზე, ზოგადად წერის კულტურა იმდენად მოშლილია, ბეჭდვაზეა საზოგადოება გადასული და ეს ხელით წერის კულტურა თითქმის აღარ არსებობს. ასე რომ ქართულში დაწყებითი კლასების მასშტაბებით ძალიან კარგი თემა ამ თემას შევხებოდით. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს პროფესორი ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი ქალბატონი ანა ტაბიძე გვესაუბრებოდა ქართული ენისა და თბილისის იერსახის შესახებ.